მოგესალმებით, ჩვენო ძირფასო რადიო მსმენელებო, გადაცემას დღეს ვუძღვები მე, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი, როგორც მოგეხსენება დღეს პარასკევია. დღე, როდესაც ხაზის რადიოში ვსაუბრობთ ხოლმე ეპოქის ჭრილში განვითარებულ მოვლენებზე, ამა თუ იმ მოვლენაზე, იმ თავარზე, რაც უნდა გადარჩეს ადამიანებზე, რომლებიც ქმნიან ეპოქას და სხვა. ამასთანავე, მეგობრებო, ვფიქრობთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ხშირად თქვენთან რადიო მსმენელებთან ერთად თქვენი თანამონაწილეობით ჩვენს რადიოში იქნება სხვადასხვა თემაზე მეხსიერების ერთგვარი არქივი, თქვენი მოგონებები, წინაპრებისგან გადმოცემული ამბებით და ეს ყველაფერი ალბათ საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესოა. გარდა ამისა კი არაერთხელ დახმარები ხართ ამით ჩვენს სტუმრებს, კვლევარ ისტორიკოსებს, განსაკუთრებით ვახარებთ ხოლმე საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის წარმომადგენლებს და ჩვენ ვიცით, რომ აი ეს შეხვედრები არაერთხელ გაგრძელებულა თქვენთან შეხვედრა ეთერს მიღმაც ჩვენი სტუმარიც დამეთანხმება ამაში ირაკლი ხვადაგიანი ის გახლავთ მკვლევარ ისტორიკოსი ამ ლაბორატორიის წარმომადგენელი. მოგესალმებით ირაკლი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ახლა ჩვენი გადაცემის თანამდე ფრაზას მოვისმენთ და შემდეგ უკვე თემებს წარმოგიდგენთ. ხაზის რადიო. პარასკევი. ჩვენ საინტერესო დროში გვიწევს ცხოვრება. იცვლება დრო და ვიცვლებით ჩვენც, მაგრამ უცვლელი რჩება თავარი. ნინო დათუკიშვილი. ხაზის რადიო. ირაკლი, საერთოდ ჩვენი დილის საუბრები ცოტა რთული და მძიმე მოსასმენია ხოლმე ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ არქივების მიხედვით წარუდგენთ ხოლმე მასალას ჩვენს მსმენელებს, ამაზე თქვენ ძალიან ბევრს მუშაობთ, ვიცი და აქვეყნებთ სტატიებს, არა მარტო თქვენ, არამედ ლაბორატორიის სხვა წარმომადგენლებიც, ასევე ისტორიკოს მკვლევარები და თქვენ გამოქვეყნებული გაქვთ ლიბერალში ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სტატიები, თქვენი ნაზრები ამ ყველაფრის გაანალიზების შემდგომ. ეხლა თავიდანვე ძალიან მძიმე თემით რო არ დავიწყოთ, ალბათ უნდა ვისაუბროთ თემაზე თავისუფლების მოედანი, მეოცე საუკუნის პანორამა. ძალიან საინტერესო წერილი დაიბეჭდა თქვენი ამ თემაზე. აი ხშირად ავუვლით ამ ღირსშესანიშნაობას, ეს თბილისის სავიზიტო ბარათია, მაგრამ არ ვუფიქრდებით თუ რა ისტორია ამ ფასადის მიღმა, ხომ? ალბათ მნიშვნელოვანია მეოცე საუკუნის, თქვათ, ვიცით რომ შეეცვალა არაერთხელ სახელი, თუმცა მანამდე ირაკლი ალბათ ჯობს კიდევ ისტორიული ექსკურსი მოვიხმოთ და მე მინდა რადიო მსმენელს შევახსენო ის 2 საუკუნის ისტორია, რაც აქვს ამ მოედანს. თბილისის მთავარ მოედანს დაახლოებით 2 საუკუნის ისტორია აქვს. მოედანი არც თუ შორეულ წარსულში ქალაქის გალავნის გარეთ მოქცეულ უკაცრიელ ადგილს წარმოადგენდა. მეფეთა ბაღებით გარშემორტყმული და ლეღვის ხეებით და შირაზის ვარდებით დამშვენებული. გალავნის კედელი დაახლოებით დღევანდელი მოედნის აღმოსავლეთი მხარის განაშენიანების გზას გასდევდა ოდნავ სიღრმეში და პუშკინის ქუჩის მოშენების სწრიფად ეშვებოდა. იქ, სადაც დღეს ლესელიძის ქუჩა ერწყმის მოედანს, ქალაქის ერთ-ერთი მთავარი კარიბჭე კოჯრის კარი იყო. აქედან 2 გზა იწყებოდა, ერთი ჩრდილოეთისკენ მიემართებოდა ამჟამინდელ რუსთაველის გამზირის ხაზზე, მეორე კი კოჯრისკენ მიდიოდა დღევანდელი ლეონიძის ქუჩის გაყოლებით. მე-19 საუკუნის ცნობილი ქართველი ისტორიკოსის პლატონ იოსელიანის ცნობით, დღევანდელი მოედნის ჩრდილოეთ მხარეზე, დაახლოებით იქ, სადაც ახლა ხელოვნების მუზეუმია, მე-17 საუკუნის მიწურულს მეფის ქარვასლა მდგარა. იგი საკმაოდ დიდი ყოფილა და 80-მდე სადგომს მოიცავდა. მისივე ცნობით, ქარვასლა თურქებს დაუნგრევიათ 1724 წლის შემოსევისას. ვახუშტის და მე-18 საუკუნის 80-იან წლებში შედგენილ თბილისის გეგმებზე მოედნის ტერიტორია სამხრეთიდან და ჩრდილოეთიდან ბაღებითაა გარშემორტყმული. ვახუშტის მიხედვით, აქ იყო მეფის
დედოფლის და მამა სახლისის ბაღები, ხოლო პიშჩევიჩის 1785 წლის გეგმაზე მეფის და დედოფლის ბაღების გარდა გიორგი ბატონიშვილის ბაღიც არის აღნიშნული. ვახუშტი ბატონიშვილს ამ ადგილებში ერთადერთი შენობა აქვს ნაჩვენები, რომელსაც იგი ბეჟანის ქარვასლას უწოდებს. იგი დაახლოებით იქ იდგა, სადაც ქალაქის თვითმმართველობის შენობა. აი ამის შემდეგ რა ხდება? ხო, ანუ ეს მართლა ძალიან სიმბოლური ადგილია თბილისის ისტორიისთვის და მეოცე საუკუნის ისტორიისთვის განსაკუთრებით. ანუ პერიოდი, რომელზეც ამ ნარჩია საუბარი, ეს არის, ასე ვთქვათ, ქართლ-კახეთის სამეფოს რუსეთის იმპერიის ანექსიამდელი, ანუ როდესაც თბილისი არის ის, ანუ ძველი ისტორიული, რომელიც განადგურდა ბოლო დიდი ტრაგედიისა საღამ აჰმად-ხანის ლაშქრობის და თბილისის დაცემის შემდეგ. შემდეგ იწყება ახალი ერა თბილისის ისტორიაში, მე-19 საუკუნე, რაც დიდი გარდამტეხი პერიოდია ყველა მხრივ, ანუ ამ დროს განსაკუთრებით შუა პერიოდში მე-19 საუკუნის საზოგადოება ძალიან იცვლება, თავისთავად ეს გავლენას ახდენს და ამის პარალელური პროცესია თვითონ ქალაქის ცვლილება, ძველი შუა საუკუნეებრივი ტრადიციის ცოტა აზიური ქალაქი ნელ-ნელა გადადის უკვე, ასე ვთქვათ, თანამედროვე ევროპულ ქალაქად გარდაიქმნება, თუმცა მაინც რჩება, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ზონები, ძველი ისტორიული ქალაქი, რომელიც ჯერ კიდევ აზიურ ელფერს ატარებს ამ დროისთვის და აბსოლუტურად ახალი ევროპული ტიპის ქალაქი ჩდება და თავისუფლების მოედანი არის ძალიან სიმბოლური ადგილი, იმიტომ რომ ეს არის რაღაცნაირად ამ ძველსა და ახალ შორის მოქცეული ზონა, რომელიც დგას ცენტრში მთლიანად ამ მოვლენების და განსაკუთრებით მეოცე საუკუნის დასაწყისიდან ხდება ძალიან სიმბოლური ადგილი პოლიტიკური ცხოვრების დუღილის თვალსაზრისით და როდესაც ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 7-8 წლის წინ მუშაობა, ერთ-ერთი პირველი რეალურად რის გარშემო შეიკრიბა ჩვენი კვლევითი ჯგუფი, ეს იყო ზუსტად ამ ქალაქში არსებული კონკრეტული ისტორიების ძიება, ადგილების მნიშვნელობის დაზუსტება საბჭოთა რეპრესიების კონტექსტში, მაგრამ თავისთავად ეს ძალიან გაუგებარი იქნებოდა თუ არ გვეცნობოდა თუ რა იყო მანამდე, რა ისტორია იდგა თითოეული ადგილის თუ შენობის უკან და აქედან მოყოლებული მივხვდით, რომ აი ეს ადგილი არის ძალიან მრავლის თქმელი. ანუ თუმცა დღეს სახელწოდებაც რამდენჯერ შეეცვალა. ანუ ძალიან ბევრი შრეაქ სიმბოლიზმს. ერთია თუ როგორ იცვლება ამ მოედნის სახელი მთელი მეოცე საუკუნის ისტორიის განმავლობაში, ეს არის ერთგვარი სანიშნე მთელი პროცესების. აი რო ჩამოთვალოთ თავიდან მოედანს ქვია პასკევიჩ ერევნელის სახელობის მოედანი, გრაფი პასკევიჩი, ქართული თარგმანით ერევნელი გამოდის. ეს იყო რუსეთის იმპერიის არმიის ხედამთავარი, კავკასიის სამხედრო მმართველი მე-19 საუკუნის დასაწყისისთვის, რომელმაც სპარსეთის წინააღმდეგ ოპერაციაში გამოიჩინა თავი, გაათავისუფლა ერევნის ციხესიმაგრე და მებოძა, ასე ვთქვათ, ტიტული ამის აღსანიშნავად, როგორც ერევნელი ერევანსკი და მოედანი, რომელიც აი ამ აღწერილობით მაშინ ჯერ კიდევ არ არის ის, როგორც დღეს წარმოგვიდგენია მოედანი, დაარქვეს მისი სახელი, თუმცა აი მე-19 საუკუნის განმავლობაში მეოცე საუკუნის დასაწყისში ეს გრძელი სახელი უკვე შემოკლდა, არავინ არ ამბობდა რეალურად ესე ამხელა სახელს და დავიწროვდა ერევანსკის მოედნამდე. ანუ შემდეგ შემოკლდა როგორც ერევნის მოედანი. ნუ უკვე ვინც არ იცოდა მთელი ეს ფონი ისტორიული, რატომაც შეიძლება გქონებოდა, რომ ეს არის ერევნის სახელობის მოედანი და არა ერევნელის გრაფი პასკევიჩის. ანუ ეს არის 1917 წლამდე, 17 წელს რუსეთის იმპერია იშლება, გარდამავალ პერიოდში გადადის ყოფილი იმპერია და ამიერკავკასია, თუმცა ეს არის უზარმაზარი სასიხარულო მოვლენა უმრავლესობისთვის მოსახლეობის და ამიტომ ყოფილი პასკევიჩ ერევანსკის მოედანს არქმევენ თავისუფლების მოედანს. თუმცა თავისუფლების მოედანი არსებობს 1922 წლამდე, საბჭოთა ოკუპაციიდან 1 წლის შემდეგ, როდესაც იქმნება ამიერკავკასიის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკა. ამის პატივსაცემად, უბრალოდ ეს არის ძალიან საინტერესო
საინტერესო პროცესი, ეს თქვა ცენტრიდან წახალისებული და დანერგილი პროექტი ამ ფედერაციის შექმნის და მისი გატარების და წარმოჩენის, რომ ეს არის ყველა ამ ამიერკავკასიის ერების ნება და აუცილებელია, რომ ეს ფედერაცია არსებობდეს. ამის საპროპაგანდოდ მთავარ მოედანს თბილისის, რომელიც გახდა პარალელურად როგორც საბჭოთა საქართველოს დედაქალაქი, ამიერკავკასიის ფედერაციის დედაქალაქი, მთავარ მოედანს ეწოდა ამიერკავკასიის ფედერაციის რუსული ფორმით ზაკ ფედერაციის მოედანი და იქვე მიმდებარე ქუჩას დღევანდელი დადიანის ქუჩასაც კარგი ხნის განმავლობაში ზაკ ფედერაციის ქუჩა ერქვა. ეს გაგრძელდა 30-იან წლების შუა პერიოდამდე და როდესაც არის ბერიას, ლავრენტი ბერიას აღზევების პიკი, როდესაც ის ხდება უპირობო მმართველი, ყველა სფეროსი, ანუ პოლიტიკური ძალაუფლების ზენიტშია საქართველოში და ამიერკავკასიაში, ის იწყებს დიდ რეკონსტრუქციებს ქალაქში, ანუ ზოგადად გარდაქმნას თბილისის ახალი ტიპის ქალაქად, სოციალისტური ტიპის ქალაქად, რასაც ეწირება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ნაწილები ძველი ქალაქის და მისი ხელი შეეხო თავისთავად მთავარ მოედანსაც, ყოფილ თავისუფლების და იმ პერიოდის ზაკ ფედერაციის მოედანს, რომელიც აბსოლუტურად შეიცვალა, რეკონსტრუირდა, დაანგრიეს ძველი ქარვასლა, გაათავისუფლეს სივრცე, მოეწყო ძალიან დიდი მოედანი, როგორც დღეს ხედავთ, მაშინ გაჩნდა ამხელა და მას დაარქვეს ლავრენტ ბერიას სახელობის მოედანი. მისივე, ასე ვთქვათ, ძალიან ცოტა ხნით. არა, ცოტა ხნით არის, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ლენინის გამოკლებით ასევე ხანგრძლივი იყო. ეს არის 30-იან წლების შუა პერიოდი, 35-36 წელი და 1953 წლამდე მას ქვია ლავრენტ ბერიას სახელობის მოედანი. თუმცა საინტერესო არის, რომ როდესაც მოედანს არქმევენ ლავრენტ ბერიას სახელს, ამ დროისთვის თბილისში არსად არ დგას პრინციპში ლენინის ძეგლი. ქალაქში თუ არ ჩავთვლით პლაკატებს, ბარელიეფებს, პატარა ბიუსტებს შენობებში, პროლეტარიატის დიდი ბელადის სათაყვანებელი ძეგლი არ დგას და აქ იწყება მზადება გრანდიოზული მონუმენტის ასაშენებლად ლენინის ბერიას მოედანზე, რაც არ უნდა უცნაურად ჟღერდეს. მოედანს ქვია ბერიას სახელი, მაგრამ ამ მოედანზე უნდა დაიდგას ლენინის ძეგლი. და გამოცხადდა კონკურსი მაშინდელი, ასე ვთქვათ, წესებით, მოიწონეს ერთ-ერთი პროექტი და დაიწყო მზადება მისი განხორციელების. ეს ლენინის მონუმენტი უნდა მდგარიყო დღევანდელი პუშკინის სკვერის განაპირას, სადაც ახლა ავტობუსების გაჩერება და მოეწყო ამისთვის ფუნდამენტი, გაჩნდა დიდი, ესე ვთქვათ, ოვალური მიახლოებით ტრიბუნა, რომელიც ერთდროულად იქნებოდა ძეგლის ფუნდამენტი, კვარცხლბეკის საყრდენი, ესე ვთქვათ, ხაზი და ამავდროულად ტრიბუნა, სადაც რესპუბლიკის მეთაურობა მიიღებდა ხოლმე ამ საზეიმო დემონსტრაციებს. ეს აშენდა, თუმცა ეს მშენებლობა გაიყინა 40-იან წლების განმავლობაში, 50-იანების დასაწყისში ეს პროექტი გადადეს თაროზე. ძნელი სათქმელია რატომ, სავარაუდოდ უკვე მეორე მსოფლიო ომის გამო და სხვა სიზნელეების გამო, მაგრამ ეს ტრიბუნა არსებობდა, ძველ კინოქრონიკებში და ფოტოებში ჩანს, როგორ დგანან თუნდაც იგივე ლავრენტი ბერია და როგორ იღებენ აქვს ეგრეთ წოდებულ პარადებს, ანუ აღლუმებს, 1 მაისი იქნება ეს 7 ნოემბერი. ეს ხდება 53 წლამდე. მას შემდეგ რაც ბერია დამარცხდა ხელისუფლებისთვის ბრძოლაში და დახვრიტეს, თავისთავად მისი სახელი გაქრა როგორც შერისხული ადამიანის, ასე ვთქვათ, მაშინდელი ტრადიციის თანახმად. მე მინახავს არქივში სპეციალური ცირკულარები და ბრძანებები დაგზავნილი, უზარმაზარი, ასე ვთქვათ, სიები ლიტერატურის და დასახელებების, სადაც ფიგურირებს ბერიას სახელი, რომელიც უნდა შეიცვალოს, ან განადგურდეს, ან ჩანაცვლდეს სხვა რამე და თავისთავად ახლა თბილისის ცენტრში ბერიას სახელობის მოედანი აღარ დარჩებოდა. ძალიან მარტივი გამოსავალი არის, რომ უკვდავი სახელი ვიანიჩეს ლენინის სახელობის მოედანი გახდა, რომელსაც ალბათ მათი გათვლით უკვე ვერანაირი პოლიტიკური რყევა ვერ შეცვლიდა ვერასოდეს და პრინციპში ასეც მოხდა. ყველაზე ხანგრძლივად თუ პასკევიჩს არ ჩავთვლით, ლენინის მოედანი ერქვა, დღესაც ძალიან
ძველი თაობის მოქალაქეები ინერციით ჯერ კიდევ ლენინის მოედანს ამბობენ. თუმცა ეს 91 წლამდე ძლიერ გამსახურდა ეს ინიციატივით 56 წლიდან მოედნის ცენტრში იდგა ლენინის მონუმენტი, რომელიც როგორც იქნა შეიძლება ასე ვთქვათ გამოჩნდა ქალაქში. თუმცა ამ მონუმენტის ასე ვთქვათ ჩამოგდება თუ ზუსტად მახსოვს 90 წლის აგვისტოში იყო ნიშანი, რომ სისტემა ინგრევა, ირყევა ყველაზე ასე ვთქვათ საკულტო ფიგურის და კერპის ამ რეჟიმის და იდეოლოგიის ბელადის ლენინის ძეგლი მთავარი მოედნიდან ასე ვთქვათ ჩამოაგდეს. და ეს იყო ასე ვთქვათ საბჭოთა რეჟიმის გრევის დასაწყისი. ანუ აი ამ სახელების ცვლილება გვაჩვენებს ძირითად გარდამტეხ ეტაპებს მეოცე საუკუნის ისტორიაში, საქართველოსსა და თბილისის მაგალითზე, თუმცა ეს მარტო არ არის ის, რაც უნიკალურს ხდის თავისუფლების მოედანს. რადიოთი, ანუ სიტყვით ახსნა ძნელია, თუმცა როდესაც ჩვენ ამ მიმართულებით კვლევაზე მუშაობდით, ჩანს, რომ ეს არის სივრცე, რომელიც მთელი მეოცე საუკუნის განმავლობაში იყო პოლიტიკური თვითგამოხატვის სივრცე, რა თვალსაზრისით რაღაც მნიშვნელოვანი მოვლენები ყოველთვის ხდებოდა აქ. და როდესაც ცადეთ თითქმის ყოველ 10 წლეულში, ანუ მეოცე საუკუნის დასაწყისიდან რომ დავიწყოთ 1900-იანი წლები, 10-იანი წლები, 20-იანი წლები, 30-იანი, შეიძლება ვნახოთ ძალიან საინტერესო ფოტო მოვლენის ამსახველი რაღაც ღონისძიების, რომელიც არის გადაღებული თავისუფლების მოედანზე. სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა ტიპის მოვლენების და ეს არის ერთგვარი რეტროსპექტივა მეოცე საუკუნის ისტორიის პროცესების. სიზუსტით შეიძლება ვნახოთ ის ადგილები, ის რაკურსები, საიდანაც ეს ფოტოები არის გადაღებული და თუ კი ოდესმე ექნება ქალაქის მართლობას და ხელმძღვანელობას ამისი პოლიტიკური ნება და ასე ვთქვათ მეხსიერების კულტურა ცოტა განვითარდება ჩვენში. აი ამ მეხსიერებას პერიოდულად ესაჭიროება გამოцоცხლება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორიული მეხსიერებას. აი თითქოს ფასადური რაღაც წარმოდგენები გვაქვს ხომ? ხო, ანუ ამდენი ხანი ყვებით რა მნიშვნელოვანია ეს ადგილი, თუმცა დღეს, როდესაც გახარ ამ მოედანზე, ეს არსად არ ჩანს. ან თუ კი არ იცი, თუ კი უკვე მოსმენილი არა გაქვს ან წაკითხული ან აღჭურვილი არ ხარ ამ ინფორმაციით, ეს გარემო არაფერს არ გეუბნება. ორი რამის გამო, ერთი რომ არაფერი არა მხოლოდ თავისუფლების მოედანზე, ქალაქში და ზოგადად ქვეყანაში ძალიან დაბალია კულტურა მეხსიერების ადგილების, ანუ ისტორიული მეხსიერების მონიშნის და ასე ვთქვათ კოლექტიურ ცნობიერებაში დამაგრების კულტურა თითქმის არ გვაქვს და მეორე აი კატასტროფულად იცვლება თვითონ გარემო. ესეც ნაწილია ამ მეხსიერების კულტურის ნაკლებობის, როდესაც ისტორიული ნაწილი ქალაქის არ ითვლება იმ ღირებულებად, რომელიც საჭიროა რომ შევინარჩუნოთ. აი გუშინ თუ გუშინ წინ უბრალოდ საინტერესო მაგალითი არის ცნობილი ფოტოგრაფი შახა აივაზოვმა ფოტო დადო სოციალურ ქსელში მის გადაღებული რესპუბლიკის მოედანზე, სადაც ეს თქვა ერთ რაკურსში არის მოქცეული სილუეტი დავით აღმაშენებლის ძეგლის, ეგრეთ წოდებული ანდროპოვის ყურების და ვარსკვლავის მეცნიერებათა აკადემიის სამრეკლო იყო ეს თავზე ხო რო შეხედა, ანუ ის ფოტო არის უკვე მხოლოდ ისტორია, იმიტომ რომ არც ერთი ეს ელემენტი, რომელიც ამ ერთ ფოტოში ძალიან ფოტოგრაფის მახვილი თვალით იყო გაერთიანებული, აღარ არსებობს. არც დავით აღმაშენებლის ძეგლი არ დგას იქ, ანდროპოვის ყურებიც აღარ არსებობს და ეს ვარსკვლავიც მოჭრილია. ანუ ეს აჩვენებს, ანუ გუშინ რაც იყო ყოველდღიურობის ნაწილი, რომელიც დატვირთული იყო რაღაცა შინაარსით, გაქრა. და რომ არა ეს ფოტო შეიძლება მომდევნო თაობამ ვერც კი გააცნობიეროს, რომ აქ როდესმე სულ სხვანაირი გარემო და სხვა ტიპის ასე ვთქვათ სიმბოლოები არსებობდა. ანუ ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მეხსიერების კულტურაზე, ქალაქზე, ქალაქის ისტორიაზე, ეს არაფრით არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ
საინტერესო და პრივილეგიის საკითხი რაღაც მცირე ჯგუფის, თქვათ ისტორიკოსების ან ქალაქის ისტორიაზე მომუშავე ადამიანის ან ხელოვნებაცოდნეების. თავისთავად ისინი დაინტერესებული არიან იკვლევენ, ეს თუ არ გახდა ყველასთვის ხელმისაწვდომი და ის კი არა რომ ვიღაცა მოვიდეს და ამ ინფორმაციას გაეცნოს, პირიქით ეს ინფორმაცია უნდა მივიდეს თვითონ ნებისმიერ ასე თქვათ რიგით მოქალაქემდე. ანუ ეს ხდის მერე შესაძლებელს რომ აი რასაც ეს თქვათ მივტირით ან გვინდა მივბაძოთ და გშურს და იდეალად ვთქვით ხოლმე განვითარებულ ქვეყნებში, როდესაც დადიხარ ქალაქში და აი გასაქანი არ აქვს უკვე იმდენი ისტორიული კვალის საკითხვა შეგიძლია იმდენ ასე თქვათ ინფორმაციას იღებ და ის ქალაქის ისტორიულ ნაწილში სიარული უბრალოდ არის იგივე შემეცნებითი ტური, ყოველდღიური გარემო მოქალაქეების არ გაძლევს საშუალებას დაივიწყო ესა თუ ის პროცესი. მსმენელი ყავს ჩვენ ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. შეკითხვა მაქვს სტუმართან ასეთი. დიახ. ჩვენ ესე ხელაღებით რომ ყველაფერი დავამსხვრიეთ, გადავყარეთ, რას ვერ ჩოდით, ისინი ის ხო ქვა იყო, რაც ეს ძეგლები, რაც ჩამოვყარეთ, არა ქვას რას ვერ ჩოდით. მაშინ სურათებიც უნდა მოვსპოთ, საერთოდ აღარ უნდა იყოს არც ლენინის, არც სტალინის, არც ორჯონიკიძის და არავისი ასეთი ხალხის, ხო? ეს არის უბრალოდ მაბატია და შეუგნებლობის შედეგი იგი. რაღაცა ქვას უტყავ ცეხს და იმაზე იყრით ჯარს. რაღაც სისულელეთ მიმაჩნია ეს. ჩვენ უნდა გავუკეთებინა ასე იგივე სტალინის მუზეის ძეგლი რომ გადავაგდეთ სადღაც. რაღაც ადგილი აგვეღო ქალაქგარეთ დიდი მინდორი და გავუკეთებინა ისეთივე მუზეუმი როგორიც აგერ ოკუპაციის მუზეუმი. ხო? რაშუაში ახლა ეს ქვას რას ვერჩით? არ შეიძლება ეს რაღაცების. უნდა გავაკეთოთ ჭკვიანურად ეს ყველაფერი მოიხსნა თუ რაც იყო, უნდა სადღაც შენახულიყო და უნდა იყოს ეს ისტორია. არ შეიძლება ესე ახალგაზრდები დღეს ისე მოწამლეს, რომ ეს ყველაფერი იყოს ცუდი, ეს საბჭოთა კავშირი არ იყო ესე საქმე. რაღაცა ბევრი კარგიც იყო, რომელიც დღეს აღარ გვაქვს და ძალიან ცუდ დღეში ვართ. აი მე თუ მკითხავთ ეს აი ეხლა რო ვართ, ესე ცუდად არასდროს არ ყოფილვარ საბჭოთა კავშირის დროს. მადლობთ. თავისთავად ანუ აი სიმბოლოებთან ესეთი ტიპის ბრძოლა არ არის, ასე ვთქვათ, არასოდეს მოსაწონი, გასაგებია, როდესაც არის გარდამტეხი პერიოდი, ანუ როდესაც ეს ტოტალიტარული მძიმე რეჟიმი ინგრევა და მოსახლეობა არის ძალიან, ასე ვთქვათ, უარყოფითად განწყობილი ამ გუშინდელი წარსულის მიმართ, მაშინვე ჩდება, ასე ვთქვათ, სურვილი, რომ აი ამ სიმბოლოებზე იყაროს ჯავრი. თუმცა ეს არაფერს არ შველის. ეს მუზეუმის ქალაქგარეთ მუზეუმის იდეა ძალიან მომეწონა. ეს ნაწილი არის აი ამ მეხსიერების კულტურის იმის მიუხედავად რომ შენ რაღაცა სიმბოლო იქნება, ძეგლი იქნება თუ რაღაც ობიექტი თვლი რომ ეს არის რაღაც ან ცუდი ან საძულველი რეჟიმის ამ პროცესის ასე ვთქვათ ილუსტრაცია, ამ დროს უკვე ადამიანს ან საზოგადოებას ყოფნის იმისი შეგრძნება და შეგნება რომ ეს რო განადგურდეს, ამითი პრობლემა არ ქრება პირიქით, ანუ ეს ყოველთვის უნდა გქონდეს თვალწინ და რაღაცა ფორმით უნდა შეინარჩუნო, რომ ასე ვთქვათ დროის გასვლის მერე შეაფასო და სხვანაირად შეხედო თუნდაც ამავე აი ეს არის ჩვენ ცოტა გვიჭირსო სხვაგვარად შევხედოთ მოვლენებს. ეს არის ზუსტად იმის დამსახურება, რომ ეს სააზროვნო პროცესი არ მიდის, გადაფასება არ მოხდა, მარტივია ჩამოაგდო ძეგლი, გაანადგურო, გადამალო, თუმცა ის იდეები იქნება, ის ჩვევები თუ ასე ვთქვათ ცხოვრების საზრისი, რასაც გამოხატავდა ესა თუ ის მონუმენტი იქნებოდა ლითონის, რკინის თუ შენობის სახით, არსად არ გაქრა. როგორც ხედავთ, სტალინის ძეგლის მოხსნა თავისთავად შეიძლება ვიღაცას ეგონა, რომ იყო გამოსავალი, რომ ამ სტალინის კულტის ექოს და ჯერ კიდევ არსებულ, ასე ვთქვათ, სენტიმენტებს რამე ეშველებოდა, თუმცა ნახეთ, რომ ძეგლის მოხსნა არაფერსაც არ შველის. სხვაგან არის დიდი სამუშაო ჩასატარებელი და ეს რომ მოხერხდება, ან რომ ჩატარებული იყო აქამდე ის ძეგლი კიდევაც რომ მდგარიყო იქ, ასე ვთქვათ, თანამედროვე მოქალაქეები სულ სხვა თვალით შეხედავდნენ და არ იქნებოდა ისეთ საშინელი სიმბოლო, როგორც შეგვიძლია ირაკლი, მოგესალმებით. გამარჯობა, თქვენ ეთერში ხართ. დიახ, აი გაითიშაო სამწუხაროდ.
აი გისმენთ ალო მე ვარ ეთერში დიახ ალბათონო თქვენ ხართ ეთერში გამარჯობა ძალიან საინტერესო თემაზე საუბრობთ და მე დღემდე ვარ გაოცებული და გაოგნებული იმელის შენობის დაანგრევით ეს დაანგრევა გამოშიგნეს სასტუმრო საშენებე და ის უნიკალური ბარელიეფები რომელებიც მოიხსნა იქიდან ვინ მოხსნიდა ამას რომელ ქვეყანაში მოიხსნებოდა ეს ბარელიეფი დღეს ახლა მე ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და ყველაფერი შენახული აქვს და როგორ უფრთხილდებიან ამ ყველაფერს როგორ ჩამოვლეწეთ ჩამოვანგრიეთ და არავის პასუხი არ მოეთხოვა რისთვის ესე რა სიმდიდრე დაანგრიეს ჩვენ თბილისის პარლამენტის შენობაში აი ვინმე მოსთხოვათ პასუხი სუხის ნაკეთობები უძვირფასესი დაანგრიეს დალეწეს და ვითომც არაფერი გამოდის დათო ბაქრაძე და არაფერი ვითომც არაფერი არ გაუკეთებიათ ცუდი იქ რისთვის დაანგრიეს ის ხო ისტორიული აი კვლევარი ისტორიკოსის თავთახების შესახებ შეგვიძლია მოგახსენოთ მაგრამ რისთვის დაანგრიეს არა გვაქვს ამაზე პასუხი კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ გაითიშა სამწუხაროდ დიახ ხო ანუ პრინციპში ამაზე გასაგები არის დიდად არ განსხვავდება ჩვენი მოსაზრებები ანუ თავისთავად ეს ერთ შეხედვით შეიძლება უკიდურესობაში გადაეზარდეს ყველა ისტორიკოსის სახასიათებს ყველაფრის შენახვის და ფიქსაციის და გადარჩენის თქვათ უნება მაგრამ რასაც გვაქვს მეორე უკიდურესობა როცა ყველაფერი ნადგურდება და ეს მეხსიერება იშლება ამითი თავისთავად ოქროს შუალედი ყოველთვის არსებობს არავინ არ დაობს იმაზე რომ დღევანდელ თანამედროვე სახელმწიფოში ახალ სახელმწიფო დაწესებულებებში თუ სხვადასხვა ადგილებში ტოტალიტარული რეჟიმების სიმბოლიკა არ უნდა იყოს და უნდა გადავლახოთ ეს ასე ვთქვათ ძიმეწარსული თუმცა რაც შეეხება უკვე ისტორიის ნაწილს ანუ იქნება ეს არქიტექტურა იქნება ეს ცალკეული ასე ვთქვათ შენობა სადაც საბჭოთა სიმბოლიკაა გამოყენებული თუნდაც ზოგიერთი ძეგლი ეს შეიძლება განვიხილოთ უკვე როგორც ისტორიული ასე ვთქვათ არტეფაქტები რომელსაც სჭირდება შესაბამისი გადაწყვეტის მონახვა ან შენარჩუნება შესაბამისი ასე ვთქვათ საგანმანათლებლო მიზნით ანუ ეს არ ნიშნავს რომ დავტოვოთ შეიძლება მიემატოს საინფორმაციო ნაწილი, ასე ვთქვათ, გაჩნდეს გარკვეული ან ტური, ან ასე ვთქვათ, რაიმე ფორმით ალტერნატიული ინფორმაცია, რომ ადამიანს არაფერი არ იცის, ან იცის ოღონდ ინფორმით, რომ ეს იყო ოდესღაც კომუნისტური იდეოლოგიის, ასე ვთქვათ, გამოხატულება, რას წარმოადგენდა, რა დატვირთვა ჰქონდა, ან იგივე ამ ძეგლებთან დაკავშირებით რაც ითქვა, ეს მიღებული პრაქტიკაა პოსტსოციალისტურ და პოსტტოტალიტარულ ქვეყნებში, რომ საჯარო სივრცეში აღარ დგას, მაგრამ არის გადატანილი საგანმანათლებლო მიზნით სპეციალურად მოწყობილი კომპლექსებში. ორი მსმენელი გველოდება. გისმენთ? ალო. გამარჯობა, დიახ, გისმენთ. მადლობთ ასეთი საინტერესო გადაცემა. დიდი მადლობა თქვენ რო გისმენთ. რა მაინტერესებს ესე იგი იყო ნათქვამი რომ ესე იგი დღევანდელ ისტორიის მუზეუმის ადგილას იყო ესე იგი ქარვასლა, ხო? დიახ. და რომელ იყო აშენებული და ვის მიერ იყო აშენებული ეს არის საინტერესო. ხო, ანუ დღევანდელი ის ხელოვნების მუზეუმის, ანუ პუშკინის სკვერთან ყოფილი სასულიერო სემინარიის შენობა, ეს არის მე-19 საუკუნის დასაწყისში აშენებული 1810-იან წლებში დაიწყო მისი მშენებლობა, ანუ სასულიერო სემინარიისთვის და სასულიერო სემინარია იყო ამ შენობაში 1910-იან წლებამდე. ანუ ქალაქის ცენტრში იყო, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო სივრცე, მომავალი, ასე ვთქვათ, ხდლებისთვის, რაც უკვე მე-19 საუკუნის ბოლოსთვის ამ სემინარიის ხელმძღვანელობას აღარ აკმაყოფილებდა, მუდმივად სთხოვდა ხელისუფლებას, რომ ახალი ადგილი ეშოვნა სემინარიისთვის, რამდენიც ეს არის ქალაქის ცენტრი, იქეთ უკვე დუქნებია, ბაზარი არის, თეატრია სიახლოვეს, ქარვასლა, ამიტომ სემინარისტები სულ იდგნენ მათ თვალსაზრისით დიდი ცდუნების წინაშე, რომ სწავლიდან გული აეყარათ და ღვთისმეტყველებისგან და გადაშვებულიყვნენ ქალაქის
ასე ვთქვათ, არასასულიერო ცხოვრებაში და როგორც იქნა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მაშინდელმა და ქალაქის ხელმძღვანელობამ გამოძებნა ახალი ადგილი ვაკეში, დღევანდელი მეცხრე საავადმყოფოს შენობა აშენდა მაშინ უკვე 900-იანების დასაწყისიდან 910-იანი წლებისთვის სასულიერო სემინარია გადავიდა ვაკეში, ანუ ქალაქგარეთ იზოლირებულ ადგილას და შემდეგ უკვე ეს შენობა იყო, ასე ვთქვათ, სასტუმრო 30-იან წლებამდე და შემდეგ უკვე დაიწყო მისი რეკონსტრუქცია და გადაკეთდა ეს მუზეუმის შენობად. ანუ ეს არის ადგილი, სადაც ჯერ კიდევ ქართლ-კახეთის სამეფოს დროს საითქმეს მერწაკითხულ ამონარიდში ნახსენებია, რომ იქ ქარვასლა იყო ისტორიული. სვენელები გველოდებიან, მოგესალმებით. დილამშვიდობის ქალბატონი. რა არის ისეთ ყოველი წყობა, როცა იცლება ახალი ინფორმაციით, ის მოყვება ხოლმე ამ წყობებს ყოველთვის გრევად, შეიძლება ზედმეტიც რაღაცა ემართებათ ყველაფერი, მაგრამ მაინც ეს არის წესად არის, რომ ინგრევა ის ძველი და ახალი შენდება მათ ნანგრევებზე. და მე რა მინდა ვთქვა, ყურადღება რას უნდა მივექცოთ ქართველებმა საერთოდ საბჭოურმა იმან შეხედულებამ ცოტა დააჩუქა ადამიანთა აზროვნება ბუდისტური ადამიანებს მithebres ქართველებს. ჩვენ აქ შეშვალე არ ვიყავით. ეს იყო გარედან თავს მოხვეული და იმიტომ ჩავარდეთ ამისანა საშენ დღეში და მოყვება. ხომ არ გონიათ ეს დამთავრდა ეს არ დასრულებულა ნამდვილად მე მგონი. ახლა რა მინდა გითხრათ. ეს ნიშნები, აი რატომ მოყვანა გრევა. ის ბარელიეფები ეს რომ აი ყველგან ეს ნიშნები იყო მასონური. აი ეს რა დავიმახსოვროთ, აი ნამგალი და ურო მასონური ნიშანია, აი ეს კიდე რა ქვია ის რომ არის ნამგალი ხო ეს თქვი და ნუ ბევრი რა ვარსკვლავი. ხო ეს მასონური ნიშნებია და ეს გაქრა უნდა გამქრალიყო მთლიანად, რომ საქართველოს მოშორებოდა უღმერთო წყობა. ხელისუფლება. აი ეს იყო წყობა, აი ეს უნდა მივხვდეთ რა ერთხელ და სამუდამოდ ამას, რომ რატომ არის ასესუ გავანადგურეთ. აი ამიტომ, რომ არ დარჩენილიყო ნიშანწყალი არანაირი ეს მასონური რაიმე საშინელებებზე, რაც ეხლოდა საერთოდ კაცობრიობას თავს. ეს არის ძირითადი. თუმცა ეს არ გვეცოდინება, არაფერი არ გვეცოდინება, მაშინ მივყვებით ასე ინერციით ყველაფერს, რატომ ისქარი და რატომ ესქარი. იმიტომ რომ ასე უნდა ყოფილიყო. მადლობთ და შემდეგ მსმენელი გისმენთ? ალო, გისმენთ, დიახ. დილამშვიდობის. დიდი მადლობა. თქვენ ახლა ჩემს მეხსიერებაში აბსოლუტურად ყველაფერი აღადგინეთ, რადგანაც ყველაფერი ამისი მომსწრე ვარ მე. ქარვასლაში მე ძალიან ხშირად ყოფილვარ. ქარვასლის შემდეგ, როდესაც აშენდა ის ტრიბუნა შავი ქვით, ამის მოწმეც მე ვარ. იმ ტრიბუნის წინ ძალიან ხშირად ამდგარ ვარ, იმიტომ რომ ყოველგვარი დემონსტრაცია და დღესასწაულების დროს გადიოდა ამ ტრიბუნის წინ. მე მუშაობდი სადღაც ისეთ ადგილას, რომ ვალდებული ვიყავი, იქ ყოფილიყავი და მდგარიყავი. დემონსტრაცია მოდიოდა რუსთაველის გამზირიდან, გავლიდა ამ დემონსტრაციას მოედანზე და შემდეგ ლესელიძით ჩაეშვებოდა და დაიშლებოდა. ყველა სახელის შეცვლის დროს მე ვარ ნამყოფი ამ მოედანზე. დღესასწაული იმართებოდა ხოლმე და შემდეგ ვარ კიდევ ერთი რამის მომსწრე. გარდაიცვალა ერთი ცნობილი პიროვნება გვარად ჯუღელი, ზუსტად არ მახსოვს, იყო ძალიან დიდი დემონსტრაცია მოედანზე და მეორედ კიდევ სტალინის გარდაცვალების დროს, როდესაც ისეთ წყდეტაში მოვხვდი, რომ ინაღამ ცოცხალი არ გადავიდა. დიდი მადლობა ქალბატონო, აი ჩემო სტუმარმა მთხოვა, რომ იქნებ ტელეფონი დატოვოთ და დაგეკავშირდებათ თვითონ. თუ შეიძლება ჩვენთვის როგორც მოგახსენებთ ნებისმიერი ასეთი მოგონება ფასეულია და განსაკუთრებით ჩვენი სტუმრების კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ? გისმენთ? ალო? დიახ, გისმენთ თქვენ ეთერში. დიდი მადლობა თქვენ სტუმარს. პირველ პასუხს მე ქარვასლაზე ვკითხე და პირველ კითხვაზე ამომწურავი პასუხი კი იყო დიდი მადლობა. მაგრამ მეორე ავტორი ვინ იყო ამ ქარვასლის? იცით რა ჩვენ გველოდებოდნენ მსმენელები და მე აღარ დავაცადე. სამწუხაროდ ანუ არქიტექტორის ვინაობა არ მახსოვს ან დიახ, და კიდევ ერთი მსმენელი. დიახ, გისმენთ? თუმცა შეიძლება ამ ინფორმაციის ნახვა. გამარჯობა. მე დავტოვებ ჩემ ტელეფონის ნომერს, ტყუილა
არ დაგაყოვნოთ და დიახ. ძალიან ბევრი რამ მახსოვს, ხანდაზმული ვარ მე. ბევრი რამ მახსოვს აი სტალინის შესახებ. აი იმაზე ძალიან ბევრს ვიტყვი, ძალიან ვარ მაგ საქმის იქ ვარ მონაწილე. ძალიან სასიამოვნოა რომ გვეხმიანებით დაგვიტოვეთ თუ შეიძლება თქვენი ნომერი. ახლა ჩვენ არა გვაქვს ირაკლი ბევრი დრო დარჩენილი, არ შეიძლება არ ვახსენოთ ის კონკურსი ისტორიაში, რომელიც გამოაცხადა საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიამ. მე მინდა რამდენიმე პირობა წავიკითხო ამ კონკურსზე, აი ჩემი წინაპარი ჩემს ასაკში. ეს არის მოსწავლეებისთვის კონკურსი, როგორი იყო ახალგაზრდა მეოცე საუკუნის საქართველოში, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი იქნებოდით, როგორ იცხოვრებდით საქართველოს პირველი რესპუბლიკის დროს 1918-21 წლებში. რას ფიქრობთ, როგორ ისვენებდნენ მოსწავლეები, როდესაც საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკა იყო და ასე შემდეგ. ეს კონკურსი დიდი ხანია უკვე მზადდება, თქვენ მთელი რეგიონები მოიარეთ. ეს არის ალბათ ერთ-ერთი პირველი მცდელობა ამ ტიპის დიდი კონკურსის. ეს არ არის მარტო საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მონაწილეობით, ეს არის დიდი პარტნიორული პროექტი კოვერბერის ფონდის და სახალხო უნივერსიტეტების გერმანული ქსელის მიერ არის დაფინანსებული და პარტნიორი ერთ-ერთი მთავარი არის საქართველოს ისტორიის მასწავლებელთა ასოციაცია. მზადება მიდიოდა გასულ წელს, ანუ აქაც ზუსტად იგივე გათვლა, რაზეც ახლა საუბრობთ, რომ ისტორია რო არ დარჩეს ესე განყენებული და გაუგებარი და თითქოს არა ჩვენი, ამისი ყველაზე მარტივი გზა არის დავინახოთ ეს ყველაფერი პერსონალური თვალით, ანუ კონკრეტული ადამიანების გამოცდილებით და განსაკუთრებით ეს არის მნიშვნელოვანი სკოლის უფროსი კლასელებისათვის, როდესაც ისინი ხშირად სკოლის სახელმძღვანელოებში ვერ ხედავენ საკუთარი ოჯახი იქნება ეს თუ სოფელი თუ მხარის ადგილს გამოკვეთილად, სცადონ რომ ზუსტად ამითი დაიწყონ უახლესი ისტორიის თუ უახლეს წარსულის შესწავლა და შემეცნება, უბრალოდ კითხონ საკუთარ მშობლებს ან ბებიას, ბაბუას თუ უფრო ზედა თაობის წარმომადგენლები ჰყავთ, აი როგორ ცხოვრობდნენ, რა ხდებოდა მათ თვალზე, რა გამოცდილებები, თქვათ იგივე არქივებში როგორ ცხოვრობდნენ, თუნდაც ერთ-ერთი შეკითხვა 1918-21 წლებშიო. ჩვენ სამწუხაროდ არ ვართ ჯერჯერობით განებივრებული, იმიტომ რომ ანუ კონკრეტული ადამიანის თვალით რო დავინახოთ, ეს ამისთვის საჭირო არის რომ ჰქონდეს მათ მიერ დატოვებული მემკვიდრეობა ან წერილობითი ან სხვადასხვა ფორმით. ჩვენში რამდენადაც ხვდებით დღიურის და მემუარების წერის კულტურა იყო მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში, არა ძალიან მასობრივი. შემდეგ ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, ჩავიდა ღრმად იატაკქვეშეთში, ანუ ძალიან ჩაიკეტა ამ რეჟიმის, ასე ვთქვათ, პრობლემების გამო და შემდეგ უკვე ამას მოყოლილმა გულაცრუებამ და ასე ვთქვათ, უყურადღებობამ ისტორიის მიმართ საერთოდ გააქრო ამ ტიპის მოგონებების ან მემუარების ან დღიურების კვალი. თუმცა, როდესაც შეგვიძლია რომ რაღაცა ფრაგმენტები ვიპოვოთ, ძალიან აცოცხლებს ეს ყოველდღიურობას და აქედან უფრო გვაქვს საშუალება რომ არა რაღაცა ზოგადი ფრაზებით წავიკითხოთ ისტორია, არამედ კონკრეტული ადამიანის თვალით დავინახოთ. 21 წლის 12 დეკემბერს დილას თბილისის სკოლებში სწავლა ჩაიშალა. ეს გაყინული და ბნელი კლასებიდან ნახევრად მშიერი მოსწავლეების სახეტიალოდ გაქცევასაც გავდა. და შემდეგ რა მოყვება ამას? ეს არის ერთი ძალიან საინტერესო ეპიზოდი, რომელიც ასევე უკავშირდება ქალაქის ისტორიას და ასევე უკავშირდება ძალიან მნიშვნელოვან მეხსიერების ადგილს. ეს არის 1921 წლის დეკემბერი, საბჭოთა ოკუპაცია არის რამდენიმე თვე უკვე, თებერვალი თითქმის წელი სრულდება და 12 დეკემბერი 1917-1918 წლიდან აღინიშნებოდა ყოველთვის როგორც სახალხო გვარდიის დაარსების დღე. ანუ როდესაც თბილისის მუშათა რაზმმა აიღო არსენალის შენობა, განდევნა იქედან ბოლშევიკური გარნიზონი და დაეპატრონა ამ იარაღს, რამაც საფუძველი შეუქმნა ჯერ ამიერკავკასიის დამოუკიდებლობას, შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობას. ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი დღე და როდესაც საბჭოთა ოკუპაცია არის და უკვე რამდენჯერმე რეპრესიების ტალღა არის დიდი დაპატიმრებების ჩატარებული, დეკემბრისთვის უკვე საზოგადოება აღარ არის ისეთი აქტიური, რომ რაღაც დემონსტრაცია
გამართოს, თუმცა მოსწავლეებმა აიღეს თავის თავზე ამის ინიციატივა, მასობრივად წავიდნენ სკოლებიდან, წავიდნენ ნაძალადევში, ნახალოვკაში, სადაც იყო სახალხო გვარდიის დაღუპული მებრძოლების საძმო სასაფლაო და ამ სასაფლაოზე გამართეს დემონსტრაცია, სადაც ეს თქვათ ახსენეს ამ დღის მნიშვნელობა, ახსენეს მათი დაღუპული ან დაპატიმრებული მამები და ძმები, რომლებიც ან სასაფლაოზე ან სხვა საძმო სასაფლაოებზე იყვნენ საქართველოში, რომლებიც უკანასკნელ ომში თებერვალში 1921 წლის თებერვალში დაიღუპნენ საბჭოთა რუსეთის წითელი არმიის წინააღმდეგ თბილისის და საქართველოს დაცვისას და დაიფიცეს, რომ ისინი გააგრძელებდნენ აი ამ მამების გზას და უცნობი მოსწავლის სიტყვა მოწოდება გაისმაო არის დღეს. სტატიაში მამებმა შვილებს ანდერძი დაგვიდეს, ჩვენი ვალია ანდერძი შევასრულო და დახოცილ მებრძოლთა ძვლებს ფიცი მივცეთ. ფიცი მტკიცე უშიშარი, რომ ჩვენ გავაგრძელებთ მათ გზას და სამშობლოს და დემოკრატიისთვის ისევე ერთგულად დავდებთ თავს, როგორც ეს აქ განსვენებულმა მამებმა მოიმოქმედეს. ჩვენი მამები ციხეებში სხედან, ჩვენი მამები ტყეებში და მთებში გახიზნულან, ჩვენი მამები დახოცილები დარჩნენ ბროლის ველებზე და დამპყრობლებმა მათ გვამებზე გადმოაბიჯეს, ხოლო მკვდრები აყორნებს დაუტოვეს უპატრონოდ. მთელი ქართველი ერი ძაძებშია შემოსილი და ყოველ ქოხს გლოვა დაუფლებია. დაპყრობილი ქვეყანა გმინავს მონობის უღელქვეშ, ხოლო უცხო ძალები და მოღალატენი დაპატრონებიან ჩვენს საუნჯეს და ურცხვად ჯიჯქნიან. და შემდეგ არის შეფიცეს რომ ანდერძი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეს თქვა დემონსტრაცია, რაც აჩვენებს მოსწავლეების დიდ სამოქალაქო ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას და აქტიურობას. ეს არ იყო ერთი ეპიზოდი მხოლოდ, მაგალითად 22 წლის მომდევნო წლის თებერვლისთვის იყო ძალიან დიდი ტალღა რეპრესიების დაპატიმრებების, რამდენადაც საბჭოთა რეჟიმმა ცადა ხელი შეეშალა ოკუპაციის წლის თავისთვის დაგეგმილი საპროტესტო გამოსვლებისთვის, მაგრამ მაინც თუ კი მათ შეძლეს უცებ დაეპატიმრებინათ პოლიტიკური ლიდერები ყოფილი დემოკრატიული რესპუბლიკის, მოსწავლეები მაინც გაიფიცნენ სკოლებში სწავლა ჩაიშალა, იყო დემონსტრაციების მცდელობა და რამდენიმე თვის შემდეგ უკვე 22 წლის 26 მაისისთვის უკვე იყო მასობრივი დემონსტრაციები თბილისში და რეგიონებში, მთავარ ქალაქებში დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად, რომელიც ამ დროს უკვე გაუქმებულია და ასე ვთქვათ აკრძალულია მისი აღნიშვნა როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის დღის და თბილისში ამ ასე ვთქვათ დემონსტრაციების ავანგარდი, როგორც მაშინ უყვარდა თქმა, იყვნენ მოსწავლეები და სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და ეს ასე ვთქვათ დემონსტრაციები და გამოსვლები და მიტინგებიც საბჭოთა რეჟიმმა ძალის გამოყენებით აშალა, ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო მაშინ დაპატიმრებული და შემდეგ უკვე 23-24 წლისთვისაც თუ კი შევხედავთ სპექტრს, ვინც დაიღუპა 1924 წლის აგვისტოს აჯანყების დროს. ეს არის ზუსტად თაობა 1890-იანების ბოლოს დაბადებული 1900-იანი წლების დასაწყისის, ანუ 19-20 წლის ახალგაზრდები, რომლებიც იყვნენ აი სავსე ენთუზიაზმით და ასე ვთქვათ ერთგულებით იმ იდეის, რაც არის დამოუკიდებლობა, თავისუფლება, დემოკრატია და რაც იყო როგორც პირველი რესპუბლიკა მათთვის ის რისი აღდგენისთვისაც იბრძოდნენ და ასე ვთქვათ სიცოცხლეც გაძირეს. Rodemde გაგრძელდება ეს კონკურსი, უბრალოდ რეგისტრაცია კონკურსისთვის. კონკურსი არის რეგისტრაცია და მონაწილეობა. ეს არის უფროს კლასელებისთვის 15-16 წლის მოსწავლეებისათვის. მათ შეუძლიათ ნაშრომების გამოგზავნა აპრილის ჩათვლით და შემდეგ უკვე ჟიური, სპეციალურად ამისთვის შექმნილი ჟიური დაიწყეს მათ განხილვას, ასე ვთქვათ, საკონკურსო წესით და ასე ვთქვათ, გამოცხადდება მთავარი ნომინანტები და უკვე საუკეთესო ნაშრომები დაიბეჭდება კრებულის სახით. ეს არის საინტერესო მოდელი, ვერ ვიტყვით, რომ მხოლოდ ჩვენ ასე ვთქვათ რაღაცნაირად ამით გამოვირჩევთ, პირიქით ჩვენ ჩამოვირჩით უკვე ძალიან ბევრ ქვეყანას ამ მიმართულებით, მაგალითად რუსეთში ამისი უკვე 20 წლიანი ტრადიცია, როდესაც ტარდება საერთაშორისო საზოგადოება მემორიალის მიერ მსგავსი სასკოლო კონკურსები, ეს უკვე ურყევი ტრადიციაა და როდესაც ნახულობ კრებულებს მოსწავლეების მიერ ამ ტიპის ნამუშევრების, როდესაც ისინი მეოცე საუკუნეში კონკრეტული ადამიანის ისტორიას აცოცხლებენ, მათი წინაპარი იქნება თუ სხვა ადამიანი, ეს
არის უნიკალური წყარო, რომ ასე ვთქვათ, გაეცნო მეოცე საუკუნის აი ამ ძალიან მძიმე ხშირად, მაგრამ საინტერესო მოვლენებს ჩვენ მათი თანამედროვეების თვალიდან. ძალიან მძიმე მოვლენები ახსენეთ ირაკლიდან. საინტერესოა ჩვენმა მოსწავლეებმა თუ იციან ის თუ რა მოხდა. ჩვენ დღეს 2 თებერვალია და მე არ შემიძლია არ ვახსენო ეს თარიღი 1992 წლის 2 თებერვალს ის იყო ყველაზე სისხლიანი დღე. ეროვნული ხელისუფლების მომხრე მასობრივი მშვიდობიანი საპროტესტო მიტინგის მომხრეთა მიტინგის დახვრეტა. სამწუხაროდ დღეს ისე არ ვიცი ატყობა არა გვაქვს ჯერ ბოლომდე გაცნობიერებული თუ რა მოხდა მაშინ და შევახსენო რადიოს მელებს აუცილებლად 92 წლის 2 თებერვალი ისტორიაში შევიდა როგორც ყველაზე სისხლიანი დღე. ამ დღეს მასობრივ მშვიდობიან საპროტესტო მსვლელობას, რომელიც ვაგზლის მოედნიდან ქალაქის ცენტრისკენ მიემართებოდა და რომელსაც წმინდა ჯვარი მიუძღოდა წინ ჯერ ცირკის მისადგომებთან დახვდა პიკეტი, რომელმაც ორი მხრიდან მიმდებარე ბორცვებიდან დახვრიტა მიტინგის მონაწილეები. მსვლელობა იძულებული გახდა გეზი შეეცვალა უკან ვაგზლის მოედნისკენ გაბრუნებულიყო. უკან გამობრუნებულ მსვლელობას მეორე პიკეტი დაახვედრეს კინოსტუდიასთან. ამ პიკეტმა საფარიდან ტყვია დაუშინა და დახვრიტა მსვლელობის მონაწილეები. ამის შემდეგ მსვლელობა იძულებული გახდა დავით აღმაშენებლის პროსპექტზე გადაენაცვლა, სადაც მარჯანიშვილის მოედანზე მათ კიდევ ესროლეს და დახვრიტეს. მარჯანიშვილის მოედანთან მოხდა მასობრივი დაპატიმრებები. მსვლელობის ათობით მონაწილე უკანონო პარამილიტარებმა დააპატიმრეს და საპრობილეებში სასტიკად ცემეს და აწამეს. რამდენიმე აქ დაპატიმრებულებისგან უგზო-უკლოდ დაიკარგა. 1992 წლის 2 თებერვალს პოლიციის მონაცემებით მოკლული იქნა 12 ქართველი და დაიჭრა ასობით, ხოლო სამართალდამცავი ორგანიზაციების მონაცემებით მოკლული იქნა 23 და დაიჭრა 183 ადამიანი. აი სამწუხარო ასეთი ისტორია ჯერ კიდევ ეთყობა არ არის ეს შეფასებული, მაგრამ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ეს არის საკმაოდ რთული პერიოდი. ჩვენ ვიცით 16 წლის ბიჭი მოუძღო და რომელიც მოკლული იქნა აი ამ დემონსტრაციას წინ. მე პირადად არ ყოფილვარ ამ დემონსტრაციაზე, მაგრამ მე ვიყავ ფილარმონიასთან, სადაც აი ასევე ჯაჭვი შევკარით ჩვენ და ველოდებოდით სროლას და არ დამავიწყდება ის განცდა. იცით, აი მე ვამბობ, რომ ისტორიულ მეხსიერებას პერიოდულად ესაჭიროება, მე კი არ ვამბობ, მიღებული ალბათ ეს აზრი გაცოცხლება პერიოდულად და აუცილებელია რომ ასეთი ფაქტების შესახებ იცოდნენ ჩვენმა ახალგაზრდებმა, ხო? ეს არის ის მძიმე გამოჩვენება, რომელიც რაღაც თითქოს მოყვება. უნდა გაუსწორო, თუმცა ანუ ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც არ ჩანს ეს კვალი არის, რომ ძირითადად ეს ჩვენთვის არ არის მარტო მეოცე საუკუნე, ძალიან მძიმე მასობრივი ტრაგედიების და გადაკლიზმების საუკუნეა და როგორც წესი ცუდის გახსენება არ უნდათ ხოლმე და თვლიან რომ აი თუ კი არ გავიხსენეთ და გამდევნით მეხსიერებიდან თითქოს ეს უკეთესია, მაგრამ ხვდებით ალბათ რომ ეს არ არის გამოსავალი პირიქით ამ ტკივილის ასე ვთქვათ გახსენება, გადახარშვა, მისის თვალის გასწორება და საკუთარი სახელის დარქმევა არის ის შეგძენს, რა თქმა უნდა, სამომავლოდ უნდა დავასრულოთ ირაკლი ჩვენი გადაცემა. დღეს ირაკლი ხვადაგიანი იყო, მეგობრებო, მკვლევარი ისტორიკოსი, ჩვენი გადაცემის სტუმარი. ამ გადაცემას კი ვუძღვებოდი მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის. ხაზის რადიო.